უკვე არაჩვეულებრივი ამ ინდია და ყველას ვისაც აქვს ტერასა, რა თქმა უნდა, გული გარეთ მიუწევს და უნდა რომ მთელი დრო გარეთ გაატაროს და ეს აბსოლუტურად გასაგებია. თუმცა ჩვენი მზეები საკმაოდ მწველია და გაზაფხულის ამ ინდიც ისე უცნაურად და სწრაფად იცვლება, რომ გადახურვა ტერასაზე ძალიან აქტუალური საკითხი ხდება. განსაკუთრებით აქტუალურია ეს, რა თქმა უნდა, სასტუმროების, კაფეებისა და რესტორნების მეპატრონეებისთვის და სწორედ ასეთ სივრცეში ვართ დღეს, სადაც კომპანია დიომ ძალიან საინტერესო პროდუქტი დაამონტაჟა და საკმაოდ რთული კონსტრუქცია, როგორც ხვდები. მოხარული ვარ სალომე, რომ ამ თემით დაინტერესდით, რადგან დიო ჰორეკა სექტორისთვის მეგობარი კომპანია და 27 წლის განმავლობაში არაერთი წარმატებული პროექტი განგვიხორციელებია. ჰორეკა სექტორის წარმომადგენლებს ზედმეტი ძალისხმევისა და მშენებლობების გარეშე ღია სივრცის ათვისების საუკეთესო შესაძლებლობა აქვთ. სტუმრების მასპინძლობისთვის განკუთვნილი დამატებითი მყუდრო გარემოს მოწყობა კი მარტივად შეუძლია, რითიც მათი ბიზნესის შემოსავალი 20-დან 40%-ამდე გაიზრდება. პერგოლით გადახურული ტერასის შემინვის სისტემები ჩეფუთის შემთხვევაში იღებს სწორედ ასეთ სივრცეს. დასაწყისშივე მინდა აღნიშნო, რომ პერგოლა თანამედროვე გადახურვის მოძრავი სისტემა მყარი და მდგრადი კონსტრუქციით, არაალებად წყალგაუმტარი ქსოვილით, განათებითა და სანიაღვრე მილით. ადგილობრივი წარმოების მნიშვნელოვან უპირატესობას კი დამზადების მოკლევადასთან ერთად შედარებით ბიუჯეტური განფასება წარმოადგენს. ჩვენ ამ პროდუქტს ბედნიერების 4 სეზონი დავარქვით, რადგან გრძელვადიანი ინვესტიცია და 4-ვე სეზონზე წარმატებით გამოიყენება. არ აქვს მნიშვნელობა, როგორი ამინდიც არ უნდა იყოს. იქნება ეს თოვლი, წვიმა თუ ქარი. შესაბამისად, მისი დამზადება ხდება უმაღლესი ხარისხის ევროპული მაკომპლექტებლებითა და ასევე ვიყენებ ზოფის ძრავებს. მართვაც ავტომატურად ხდება ღილაკზე ერთი თითის დაჭერით ან სურვილის შემთხვევაში ჭკვიანი სახლის აპლიკაციით. შესაძლებელია ერთი ღილაკის დაჭერით მისი სრულად გახსნა ან ნაწილობრივ გახსნა, ასევე ხაზოვანი განათების ჩართვა და გამორთვა, რაც საღამო საათებში განსაკუთრებით რომანტიულ ატმოსფეროს ქმნის. პერგოლით გადახურული ტერიტორიის შემინვის სისტემები ჩეფუთის შემთხვევაში კი ვიღებთ ნებისმიერ ამინდში მოსახერხებელ სიურცეს, სადაც ვინარჩუნებთ ბუნებრივ განათებას და ვტკბებით ბუნებასთან მეტი სიახლოვით. გარდა ამისა, გამჭვირვალე მინებიდან ხედი ძალიან ლამაზად ჩანს. ზამთრის უსხიან ციუდღებში კი მომხმარებელს დამატებით ინფრაწითელ გამათბობელსაც თავაზობთ. შესაძლებელია თუ არა უკვე არსებულ ტერასაზე წინასწარი პროექტის გარეშე რომ დამონტაჟდეს მსგავსი ტიპის პერგოლა და რას მოიცავს და პროექტების პროცესი. დამეთანხმებით ალბათ, რომ ტერასის მოწყობა ყოველთვის კარგი გადაწყვეტილებაა ნებისმიერ ადგილას. იქნება ეს აგარაკი, კერძო სახლი, აუზის მიმდებარე ტერიტორია, კომერციული დანიშნულების ობიექტი თუ ჰორეკა სექტორი. იმ შემთხვევაში თუ პერგოლით გადახურული ტერასა შემინვის სისტემებით იბუთება, რეალურად ჩვენ ვიღებთ ღია ცისქვეშ მოწყობილ ოთახს, რომელიც ყველაზე პრაქტიკულია 365-ვე დღის განმავლობაში. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ დიოში 13 სახეობის პერგოლისა და 5 სახეობის შემინვის სისტემა გვაქვს, მათ შორის ბიოკლიმატ პერგოლა, რომელიც შედგება ალუმინის მყარი კონსტრუქციისა და მეტალის მოძრავი ფირფიტებისგან, რაც მის სრულ ან ნაწილობრივ გახსნას უზრუნველყოფს. დიოს ხარისხიან პროდუქციასა და დამზადებასთან ერთად ევროპული სტანდარტებით აწყობა და მონტაჟი და მის შემდგომი ორწლიანი საგარანტიო პერიოდიც იგულისხმება, რაც ხანგრძლივ ექსპლუატაციაზე მეტყველებს. თავისთავად ცხადია, ნებისმიერ ადგილას ძალიან მარტივად ხდება პერგოლისა და შემინვის სისტემების დამონტაჟება, თუნდაც იმ შემთხვევაში თუ ადრე არ ქონდა გადაწყვეტილი მისი გაკეთება. რეალურად შესაძლებელია მხოლოდ ერთი ზარი დიოში და მოკლე დროში შედარებით ბიუჯეტურ ფასად მზად იქნება თქვენი ადგილობრივი წარმოების პერგოლა. მოდით ორივე სიტყვით დაპროექტების პროცესის შესახებაც გვითხარით. ისევე როგორც პერგოლისა და შემინვის სისტემების, ასევე დიოს ყველა პროდუქციის შერჩევა, შეკვეთა რამდენიმე საფეხურს მოიცავს. შოურუმში ვიზიტის ან დიოს ხელხაზე 2016-11-12-ზე დაკავშირების შემდეგ ვინიშნავთ ვიზიტს თქვენთვის სასურველ დღეს, როცა გვსტუმრობთ ამ ზომველი ექსპერტი, ვინც აკეთებს ზომას, ტექნიკურ ნახას და გიზიარებთ რეკომენდაციებს. განფასების დადასტურების შემდეგ კი მოკლე დროში იღებთ პერგოლას შემინვის სისტემით, სადაც შეძლებთ დროის სასიამოვნოდ გატარებას. აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და ვიტყვი, რომ მათ ვისაც სურთ, რომ გადახურონ, გაალამაზონ და სიმყუდროვე შემატონ მათ ღია სივრცეს იმისთვის, რომ შეაგროვონ ბედნიერი და დასამახსოვრებელი წუთები დიოს პერგოლის ქვეშ, ველოდებით ჩვენ შოურუმებში თბილისში, ბათუმში, ქუთაისსა და თელავში, რათა მათი სასურველი ზომის, ფორმისა და კონფიგურაციის პერგოლა და შემინვის სისტემა კომპლექსურად შეარჩიონ.